გამარჯობა მეგობრებო. აი ესეთი ყავის ძალიან გემრიელი შემოთავაზება მაქვს თუ გინდათ, თუ გნებავთ. სალომემ საწრუპი მომიტანა, მაგრამ აშკარად ჩემ ჭიქას არ უხდება. ცივი ყავის სეზონი გახსნილად ვაცხადებთ. ვაცხადებთ ცივი ყავის სეზონს. კი ბატონო, ვაცხადებთ ცივი ყავის სეზონს მეგობრებო, ვისაც გიყვართ ძალიან. თეონას რძიანი ცხელი ყავა აქვს. და რა თქმა უნდა, გემრიელობები, პლიტკა, ბარამბოს პლიტკა. ჟოლოთი ხო? ჟოლოთი ძალიან მიყვარს. შოკოლადის ვაფლები და კრუასანები. აბა. როგორი ყავის რა ვთქვა? მისაყოლებელი გვაქვს. ხო, ძალიან კარგი. სანამ ბავშვები სეირნობენ, მანამ სიწყნარეში დავლიოთ ყავა. უი. დავიბანე თავი და გავიშრე. ახლა კი რაღაცა უნდა გავიკეთო, არ ვიცი რა ჯერ. მანამდე ცოტა მოვიწესრიგებ თავს თან თქვენთან ერთად. ყავა დავლიოთ, გემრიელად ვიჭორაოთ, თეონა მუშაობს, მაგრამ მაინც ერთი თვალით აქ არის. ხო აქ ხარ? არა ხარ? არა ხარ ახ თეონა? გარეთ მშვენიერი ამინდია დღეს. სად რა მილაგია აღარ ვიცი. თვალები ისე მექავება. ალერგია მაქვს სასწაული მეც და თეოსაც. აი ძალიან რასაც ქვია. ამიტომ ცოტა მოვიწესრიგოთ თავი. თეონაც ეკვის კრებაზე იყო. მე ცოტა მივალაგე, მოვწესრიგდი. აი ახლა ასე რო ვისვამ, მაინც მექავება და მტკივა თვალი. აი ეს ზედაპირი თვალის ქუთუთო. როგორ დასიებული მაქვს? ისედაც ზოგადად დასიებული მაქვს ხოლმე თვალის ქვეშა. აი ეს. მაგრამ ეს დღეები კიდევ უფრო. სალო, კარგია? კი. არა ჩვეულება. სალოსეც გავუკეთე ცოტა ყავა. აი ესე პირველად მომინდა ამ სეზონში ცივი ყავა და მე ძალიან მიყვარს. ცხელ ყავას მირჩევნია, სიცხეში როგორ შეიძლება კიდე ცხელი რამე დალიო, მე არ ვიცი. შენთვის მეტად მეჭება. მ? ჩემთვის რა? მოიტანე ეთხოვა. რა? წყალი. არა, შენ მოგიტანე, ხო მითხარი წეღან. რატო? გავტეხოთ? ნუ ალბათ ნაჭამიც გექნებათ, მაგრამ მაინც გაჩვენოთ. აი აქ არაფერი არ ეტყობა, რომ წითელი უნდა იყოს წესით შიგნით. მოდი აბა კიდევ ვნახოთ. აა, აგერ სად არის? რა? ეს ჟოლოს მარმელადივით რაღაცა შიგ თავს. თან წელვადია. ისეთი ცოტა მაგარი წელვადი, ასე ვთქვათ. აი ჟელიბონის ვარიანტია რაღაც ეგეთი. გემრიელი კია. მმ. თეთრი გულიც გავრეცხე, მეთქი სანამ კარგი ამინდია. გადავკიდო. რაღაცებიც გავრეცხე. მაგრამ გასარეცხები მაინც კიდე არის. ძალიან კარგი ამინდი გამოვიდა. რა კარგია. თეონას ჰვავს პატარა პაკეტიკებში რო არის ხოლმე ტრივადნო სამი ერთში. მაგი უყვარს ძალიან და ბებია ჩემსაც ეგ უყვარს ხოლმე ძალიან. თეო ბებოს გავხარ? ის გავს. ის გავს. ეს დღეები ვურეკავ ბებოს და რაღაცა გათიშული აქვს ყურმილი. არ ვიცი. ან რაღაცას დააჭირა და გაეთიშა. თუ არა ვერ ვხვდები რატოა გათიშული ახლა, სულ მუდამ დასატენი ხო არ ექნება, არ არსებობს. ვერ გავიგე რატო აქვს გათიშული. აი ეს მოძრაობს. აქეთ აქეთ დადის. მაგრამ ცოტა ამ ჭიქას არ უხდება ეს. ცოტა გრძელია ზედმეტად. ისეც გვაქვს, ისეთიც ჩვეულებრივიც. იქ რო იყო თეთრი, თეთრ პარკში. აა ძალიან გრძელებია ეგენიც. მე გადაჭირი. აა ხო, ეგეც მართალია. მართალია, გადაჭრაც შეიძლება. აღარ მიყვარს ისეთი ცივი, შენი ბრალია. ჩემი ბრალია რო გაგიცივდა? აუ რა ლამაზი ნახვეტია. რაღაც რუსულ სერიალს ვუყურებდით მე და თევნა. მეთქი მოდი ცოტა პატარა შესვენება გავაკეთოთ. ყავა დავლიოთ. მეგობრებო, ბევრი ლაიქები. ვიდეოს რომ უყურებთ ხოლმე, ჩემი დიდი თხოვნა აუცილებლად დამილაიქოთ და თითო კომენტარი მაინც დამიწეროთ. თუ არ შეწუხდებით, რა თქმა უნდა. მე ბავშვები რო სახლში არ არიან. უკვე გადავეჩვიე ამ სიჩუმეს და სიწყნარეს. ეს ერთი კვირა რო სახლში იჯდნენ და აი მომენტებში მართლა ძალიან ქაოსია ხოლმე. რაღაცა ქაფი არ ამოდის. ეხლა ბოთლით ავთქვიფე, ბოთლში ჩავყარი და ისე ხელით ავანჭყრიეთ და ხო და არა და აპარატიც მაქვს, ანუ პატარა ისეთი ელემენტი უნდა ჩადო შიგ და პატარა პრუჟინასავი თავი აქვს და მაგით ატრიალებს ყავას და მაგით აკეთებს ქაფს. სულ მავიწყდება მაგის გადმოღება. მაგით კეთება. თმა უკვე შესაღები მაქვს. თეონა შემაჭრის ოდნავ. თეო შემაჭერი ხო? სულ ცოტა. სულ ცოტა არა სხვათა შორის. არა. აი სადღაცა ეგრე. აა შემაჭრი თუ არა, რა სიტყვა? არ არსებობს. რატო? რა დაგიშავე? აა. ძალიან გიფეროთ. სწორად ხო შემაჭრი? არასწორად შეგაჭრი. შესაღები აი ამდენს ჯერ ამდენს შეგაჭრი, მერე არასწორი გამოვა, ესე წავალ ზემოთ და სულ შეგაჭრი. ხო და პატარაზე დავიწყოთ, რომ ძალიან ზემოთ ზემოთ არ ახვიდე, კაი? კაი? კარგად მოიფიქრე კარგად. No. აბა კიდევ ერთხელ დაფიქრდი. არა ესე არა, გავუშვი. Меня покажи. რაღაცა იმ ვიდეოში რო არის, меня покажи, меня покажи. აი ეგრე. ბავშვებო დადიდებო. დღეს რა ხდებოდა კრებაზე? მიდიხართ ხო თურქეთში? ისინი თურქეთში მიდიან ცეკვიდან, რა კარგია. მშვენიერი. რა უნდა ჩამომიტანო თურქეთიდან? არაფერი. აბა ისე კი არ გიშვებ. ფახლავა არ მიყვარს. ფახლავა არ მიყვარს. აა არც ის რახატ ლუყუმით არ მიყვარს. არც რახატ ლუკუმი მიყვარს. ფახლავა მიყვარს, მაგრამ მათი გაკეთებული არ ვიცი მიყვარს თუ არა. გამისიჯავს მათი გაკეთებული? არა, არ გამისიჯავს. არც მე არ გამისიჯავს. ის რა ქვია, ქარხნული რო არის ხოლმე. ნუ ქარხნულია თუ რაც არის ხა. კაფეებში აკეთებენ უფრო დიდად. არა, არ გამისიჯავს სხვათა შორის. იცი რა მინდა? მაშ მაგათ არ იქნება ჩაკჩაკები ხო არა აქვთ ხო? это не у них, да? აუ, რა შეგიკვეთო? დამეხმარეთ, რა შევუკვეთო თურქეთიდან? რა ჩემომიტანოს. აბა ახლა წადიო და შენ წახვალ და მე თემუკას აქ ვუყურე, ისე სად არის ეგრე? Я обязана. დეიდა ისე შვრება ხოლმე ხო? რა. შენ თვითონ უნდა შემომთავაზო. ამას გონი ეხლა ესე ხდება ყველაფერი. არა ბატონო, გენაცვალე ამ რეალობაში ესე არაფერი არ ხდება. ესე ძალიან გემრიელი ვაფლია. ნახეთ როგორი კაცუნა. პასუხობ? გავსინჯოთ აბა ეს. თან хотя кого я обманываю? გუშინ უკვე გავსინჯე. თქვენთან ერთად გავსინჯო. აი მე, აი შიგადაშიგ რუსულად რო ვლაპარაკობ, ისწავლეთ ბავშვებო, ბავშვებს ეხება. ბავშვები მეუბნებიან ხოლმე ხანდახან არ გვესმისო რუსულიო. ხო და ისწავლეთ მეგობრებო, სკოლაშიც ხო სწავლობთ? ისწავლეთ. გემრიელია მართლა. კარგია ძალიან. თითქოს აი ახლა გააკეთე 3 წუთს ისეთი ხრაშუნაა. დევნა რა იყო? რაღაცის დამატება გინდა? თქვი? თქვი, თქვა, თქვი. მე რა წითელი თევზია? დიდხანს რო სეირნობენ ხოლმე ჩემი გოგოები მენატრებიან მე. ალი აქ. ჰა? შენ არ გეუბნები? მენატრებიან. მე რატო არ წახვედი შენ? ცოტა ხანი იყვნენ ნუ ჩემოთ არა უშავს. გუშინ ვუყურებდით მე და თეო ინდურ ფილმს. თეონას თქვა. ჰა? რატო? რატო არ ვთქვა? ხმამაღლა არ ვთქვა ეხა. დარწმუნებული ვარ ჩემ ეხლაც რატო არ ჩართი? ჩემ გამომწერებსაც ძალიან უყვარს ინდური ფილმები ხო გიყვართ ეხლა ხო მომეცით ეხლა ბანი. ხო გიყვართ. ცეკვას არ დავიწყებ ნამდვილად. თორე ყველა დაიშოკება. დაისტრესებიან ჩემი ცეკვით. ასე რომ მეგობრებო, დამიწერეთ აბა კომენტარებში გიყვართ თუ არა ინდური ფილმები ჩემსავით. არა, ჩემზე უფრო ძალიან თეოს უყვარს. კი, გამოტყდი ახლა. არა, ყველა კი არ მიყვარს. ყველა ძველი არა, არც ძველი, იმენა მარტო ერთი მსახიობი. შაკრუკ ხანი რო მონაწილეობს და კაჯოლი. ჩემი ბავშვობის მსახიობი. ხო. ასე რომ გვიყვარს. და რუსული სერიალებიც გვიყვარს. ნუ ესეც რა თქმა უნდა ყველა არა, მაგრამ რაღაცა ისეთი დეტექტივური და მძაფრსიუჟეტიანი და აი ესეთი ძალიან სასიყვარულო ამბები რო არის, მაგრამ ისეთი ლაითი სიყვარული არა, აი რაღაცები რო ხდება საინტერესო, მოკლედ. მოკლედ. ასე თეონა მუშაობს ონლაინ სკოლის ადმინისტრატორად და შემოდის ხოლმე ზარები და იმ ზარებს უნდა უპასუხოს და ეხლა უნდა უპასუხოს მოკლედ. მოხვედი, რა მომიტანე? გოჩა მომიტანა. მაკდონალდსიდან? მაჩვენე, აბა რა მოიტანე? აი მე არ დაის ხო? ადი, აბა ვნახოთ წამოერთე. ბურგერი ვერ შევჭამე. რატო? არ გინდოდა? აა, შუბზე რა გახატია? მაჩვენე. აო. წამო აბა ვნახოთ რა გაქვს. ვნახოთ? წამო აბა ერთად. აბა ვნახოთ რა გაქვს, აბა მაჩვენე. წვენი რომელიც უკვე იქ სოლი. ტელეფონი. რა? და კარტები ანიმესი. აბა ეხლა ეს შედის Happy Meal-ში? ბურგერი. აჰა. და ეგ ბებო მიყიდა ცალკე სალომესთვის. რა, კოკა-კოლა? კი. ვაუ, რა მაგარია. და აქ კიდე ფრი ყრია. ფრი ყრია? ფრი შეჭამე? კი. ყოჩა! ჩიზბურგერი გაქვს? რა მაგარი. ჩიზბურგერი არა. აბა, პროსტა ბურგერი? რა მაგარია! ნუ კაი, კაი. არ დაგეშალოს. მიას რა შეხვდა? მიასაც კარტები შეხვდა? იგივე. იგივენაირი? აჰა, ძალიან კარგი. ბავშვებიც ეხლა მოვლენ მალე. კაი.